სასამართლო სისტემის რეფორმა ეს არ მიმდინარე პროცესი. მომავალ კვირას ჩვენ განვიხილავთ რეფორმის მესამე ტალღად წოდებულ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტს, რომელიც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულებით წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. მე არ გონია, რომ ეს მესამე ტალღა იქნება საბოლოო ტალღა. Sistemas ჭირდება კიდევ სრულყოფა, ისე როგორც ყველა სხვა მიმართულებას, მათ შორის პარლამენტზეც ბევრს ფიქრობთ და თვლით, რომ ჩვენ ჭირდება სრულყოფა და დღევანდელი შეკრება ერთ-ერთი ამის მაგალითია. ამიტომ თუ იქნება კონკრეტული წინადადებები იმის თაობაზე, როგორ გავაუმჯობესოთ სასამართლო სისტემის ეფექტურობა, როგორ გავზარდოთ ნდობა, როგორ გავხადოთ ინდივიდუალური მოსამართლე დამოუკიდებელი ყველასგან, ჩემგანაც, თქვენგანაც და მათივე საკუთარი საბჭოსგან თუ სასამართლოს თავმჯდომარეებისგან და ასე შემდეგ. ეს არის ამოცანა. ამ ამოცანის შესაბამისი ინიციატივები პარლამენტამდე თუ მოვა, ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით განვიხილავთ. მანამდე ჩვენც და სასამართლოებიც მოქმედებენ მოქმედი კანონმდებლობის ჩარჩოებში, არსებობს იუსტიციის საბჭო, რომელიც დაკავებულია თავის საქმის კეთებით. რაც შეეხება ახლა მოსამართლეები უნდა დაინიშნოთ ვარ დაინიშნონ და სტრაფად თუ არა სტრაფად, აქ მოვისმინე სხვადასხვა მოსაზრებები საკონსტიტუციო სარჩელი და ასე შემდეგ. მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ მნიშვნელოვან ამბავზე. ახლა მოსამართლეების დანიშნა რატომ არის უკიდურესად მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ 20 თებერვლიდან ძალაში შედის მოწმის დაკითხვის ახალი სისტემა. როდესაც გამოძიებელმა პროკურორმა მოწმე უნდა მიიყვანოს ფიზიკურად მოსამართლესთან და რომ მიიყვანოს, უნდა იქ დახვდეს მოსამართლე, რომელმაც უნდა ჩაატაროს დაკითხვის პროცედურა. სასამართლოები მოგეხსენებათ, ძალიან კარგად იცით, არის უკიდურესად გადატვირთული მიმდინარე საქმეებით. ზოგ მოსამართლეს ასობით საქმე აწევს მხრებზე. ამიტომ რომ არ გამოვიდეს ისე, რომ ჩვენ პროკურატურა და პოლიცია, ასე ვთქვათ, დავტოვოთ სათანადო სისტემის გარეშე, ამიტომ აუცილებელი გახდა სასწრაფო წესით, იმიტომ რომ 20 თებერვალს კანონი შედის ძალაში, სასწრაფო წესში რას გულისხმობ? რომ ის ვაკანსიები, რომელიც სასამართლო სისტემაში არსებობდა, მათი შევსება ამისთვის არის უკიდურესად აუცილებელი. მე როგორც ვიცი, იმ მოსამართლეების უდიდესი ნაწილი, თუ ყველა არა, ვის დანიშნვაზე თუ არჩევაზეც ამ წუთებში თუ ამ დღეებში არის საუბარი, სწორედ ამ სისტემისთვისაა საჭირო. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარემ, იუსტიციის საბჭომ ძალიან დიდი მუშაობა გასწია ამ თვენახევრის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს კანონი, მოწმის დაკითხვის ახალი წესი, პარლამენტმა მიიღო დეკემბრის ბოლოს. ის ძალაში შევიდა იანვრის დასაწყისში. თვითონ კანონი ხელმოწერილია, ხოლო სისტემა მოქმედება 20 თებერვლიდან. აი ამ თვენახევრის განმავლობაში საჭირო იყო შენობის მოძებნა, სადაც დაკითხვები ჩატარდება და ეს შენობა მოძებნილია და აღჭურვა მიმდინარეობს და დასრულდება, და კიდევ ვიმეორებ, საჭიროა კონკრეტული ადამიანები, მოსამართლეები, რომლებსაც სპეციალური ტრენინგით ჩაუტარდებათ და ეს მოსამართლეები ჩვენ გვჭირდება არამხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც. ამიტომ ახლა პროცესის შეჩერება მანამდე, სანამ ჩვენ ამას სხვას არ მოვიფიქრებთ, როგორ იმართებოდეს სისტემა, არ იქნება სწორი.